დიდი მადლობა ბატონო ლევან რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას მრეწველები თუ რესპუბლიკელები თქვენ როგორ ფიქრობთ საბოლოოდ რა სახეს მიიღებს კოალიცია მოგესალმებით ქალბატონო ინგარ მიესალმებით თქვენს ვაკურებელს ეს არ არის მრეწველებისა და რესპუბლიკელების თემი თოფაძეს მან ამოირჩია რამდენიმე ადამიანი ძირითადად თანამდებობების მიხედვით მე ვფიქრობ რომ მან ამოირჩია ორი ის ადამიანი განსაკუთრებით რომლებიც ევროპული მიმართულებით მუშაობენ თანამდებობების გამო როგორც ჩანს მას აღიზიანებს თინათინ ხიდაშელის აქტიურობა ნატოს მიმართულებით და მე არ ვიცი ალბათ გავაღიზიანებს როგორც ევროპას და ინტეგრაციის კომიტეტს და მე საერთოდ არ ვიცი როგორ მოუყევი ამ გაუგებრობაში ვიყავი ნატოში სხვა კოლეგებთან ერთად და სხვა საკითხებზე მუშაობდი ასე რომ გითოფაძესთან პრობლემა თითქოს არ უნდა მქონოდა მაგრამ მას აღმოაჩნდა ასეთი დამაზიანებელი კოალიციისთვის ეს არ არის რესპუბლიკელების ამბავი გარწმუნებთ მე თუ კი ვინმე ამბობს რომ საქართველო უნდა იყოს ნეიტრალური ქვეყანა უნდა უღალატოს იმ კურსს რომელსაც მიყვება მისი მთავრობა ეს რესპუბლიკელების პრობლემა კი არა ეს ქვეყნის პრობლემა ეს ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები ნატო აგრესიული ბლოკი ნატომ რა ჩაიდინა ევროპაში და სხვა ეს ტექსტები არ არის რესპუბლიკური პარტიის პრობლემა კიდევ ერთხელ გიგულისხმობ ბატონო ლევან, აი ამბობთ თქვენ რომ ეს არა რესპუბლიკელების პრობლემა, ეს არის ქვეყნის პრობლემაო. აქედან გამომდინარე, გამოდის რომ ამ პრობლემის წინაშე დღეს დგას კოალიცია ქართული ოცნება. მე კითხვა მინდა თქვენ დაგისვათ და ძალიან საინტერესოა რა პასუხს გაგცემთ. საბოლოო ჯამში როგორ წარმოგიდგენიათ რომ საარჩევნო სიაში ისევ აღმოჩნდნენ მრეწველები და თქვენს რესპუბლიკელებიც იყოთ ამავე კოალიციის სუბიექტი. თუ კი თქვენ ამბობთ რომ ეს არის ქვეყნის ევროატლანტიკური მიმართულება თულების წინაამდე გაკეთებული განცხადებები. თქვენი აზრით, წარმოგიდგენიათ, რომ თქვენ და მრეწველები ისევ ერთად იყოთ? ეს არის ბატონი გოგი თოფაძის პოზიცია, მრეწველების პარტიის პოზიცია, ჩვენთვის უცნობია, არც მისმა ფრაქციამ განაცხადა, რომ არ ეთანხმება, თქვენ ალბათ მოისმინეთ ბატონი გაგას და სხვების განცხადებები. ამიტომ მე არ ვფიქრობ, რომ აქ მრეწველების პრობლემა იყოს. მრეწველებთან ჩვენ პრობლემა არ გვაქვს. ბატონი ზურაბის ევროპული მისწრაფებები ჩემთვის პირადად ძალიან კარგადაა ცნობილი, ის ევროპის კომისიის შესაბამისი ქვეკომიტეტის თავმჯდომარეც გახლავთ და ძალიან ბევრს მუშაობს ამ მიმართულებით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის პირადად ერთი კაცის, ბატონ გოგი თოფაძის პრობლემა, რომელშიც მრეწველები თვითონ გაერკვევიან, ხოლო რაც შეეხება იმას, როგორ იქნება კოალიცია, ჩვენ ვცდილობთ, რომ კოალიცია იყოს შეკრული და გავიდეთ ერთად ამ საკითხებს გადაწყვეტს პოლიტსაბჭო და არა ცალკეული პიროვნებები. კი ბატონო ლევან, მაგრამ მოდით გავიხსენოთ გოგი თოფაძის პირველი განცხადებების შემდეგ ჩვენ მოვისმინეთ ყოფილი პრემიერის ფაქტობრივი მმართველისა ქართული ოცნების კოალიციის ბატონი ბიძინა ივანიშვილის ასეთი შეფასება: გოგი არის ასაკში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ დავიჯეროთ რომ გოგი თოფაძე განცხადებებს აკეთებს მარტო დამოუკიდებლად მხოლოდ საკუთარი ინიციატივით და თუ მას არავინ ეუბნება, არავინ სთხოვს, არავინ უყენებს ხის წესრიგში რომ გაჩერდეს და აღარ გააკეთოს ისეთი ტიპის განცხადებები, რაც თუნდაც ტელეკომპანია იბერიაში მოვისმინეთ გუშინ. თქვენი მისამართი, ძმე ბერძენიშვილების მისამართი. მე კითხვა მინდა დაგისვათ, არის კი გოგი თოფაძე მარტო და ხომ არ ფიქრობთ რომ კოალიციიდან აქვს მას მინიჭებული ასეთი როლი რომ რესპუბლიკელების წინააღმდეგ მან აკეთოს მსგავსი განცხადებები? მე არ გავიმეორებ იმ განცხადებებს, რომელიც მრეწველების ლიდერმა პირადად თქვენი მისამართით გააკეთა. თქვენ იცით ეს განცხადებები? ძალიან კარგად ვიცი, მაგრამ მე ვერ ხედავ კოალიციაში ვინ აუბამდა მხარს, იმიტომ რომ რაც მე ნახე, ეს იყო, რომ მისი განცხადება კაცრად არ მოიწონა არც ბატონმა გიაволსკიმ, რომელიც გახლავთ ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე, არც უმრავლესობის ხელმძღვანელმა ბატონმა კვაჭანტირაძემ. მე არ ვიცი, ის გულისხმობ თქვენ. მე სხვა არავინ არ ვიცი საქართველოს პარლამენტში ჩემთვის არავის არასოდეს მსგავსი არ უკადრებია. მე არც გოგისგან ველოდი ასეთ რამეს, მაგრამ ის მინდა უთხრა, რომ დოკუმენტები მიყვართენ, მეც მაქვს დოკუმენტები, მინდა მიჭიდა რამდენი წელი ვიჯექი და როდის გავთავისუფლდი და სად მომცეს სამსახური და ასე შემდეგ.
მე გოგისთან შედარებით ვარ წმინდანი საერთოდ, თუ ისე ვინმე საინტერესებს ძველი კომუნისტური ნომენკლატურის საქმოსანი კაცისგან ასეთი ბრალდებების მოსმენას არ ველოდი, მაგრამ ნუ ახლა რას მიცემთ, გადავიტანთ რამენაირად. კი, როდესაც ასეთი ტიპის განცხადებები კეთდება უკვე თინას მიღმა, თინას თემა თითქოს დამთავრდა და ბევრი დანაშაული აქვს ჩადენილი ძმებ ბერძენიშვილებს და არ აქვთ მორალური უფლება ასე ხელაღებით ილაპარაკონ კოალიციის რომელიმე წევრზე. ერთი დანაშაული. დიახ, დიახ. ერთი დანაშაული უნდა დაესახელო, ბევრი რას ნიშნავს, ახლა იქო ეროვნულ ბიბლიოთეკაში რა დააშავა, ახლა არ ვიტყვიო და გადავაშავე ასეთი როგორ მაინტერესებს, რას გულისხმობს ეროვნულ ბიბლიოთეკაში ნამყოფი არის ბატონი გოგი საერთოდ. თქვენ როგორ ფიქრობთ, ნამყოფი იქნება ეროვნულ ბიბლიოთეკაში მრეწველების ლიდერი? როგორ არ იქნება, გასულ ლიტერატურის დარგში აქვს პრემია მიღებული და არის მეცნიერებათა დოქტორი, არის განათლებული კაცი და რა თქმა უნდა ეროვნული. არა, ნამდვილად არ ვიცოდი, ჩემთვის იყო მოულოდნელობა ეხა რას თქვენ თქვით, რომ თურმე ლიტერატურის დარგში არის. მართლა? ა ძალიან ჩემი მინუსია, რომ არ ვიცი ეთყობა ეს. თხილამურები მთაში ასეთი წიგნისთვის მიღებული აქვს სახელმწიფო პრემია. არავინ არ ედავება მას და ბიბლიოთეკაციცის და ყველაფერი. უბრალოდ ნამყოფი თუ არის გასარკვევად, მე რა დანაშაული ჩავიდინე ბიბლიოთეკაში. ეგა საინტერესო. ბატონო ლევან, თუ შეიძლება ერთ კითხვას. მე არ მიმიწვია, მე არასოდეს. დიახ. ერთ კითხვას დაგისვა, თუ შეიძლება. დავით ბერძენიშვილმა ორი დღის წინ ჩვენთან პირდაპირ ეთერში ამ ყველაფერს მისცა ასეთი შეფასება. ეს არის რეალურად ქვეყნის ევროატლანტიკური კურსის წინააღმდეგ პრორუსული ძალების გალაშქრება და მან თქვა, რომ მისი მოსაზრებით გოგი თოფაძე ზურგს უმაგრებენ ისეთი პრორუსული ადამიანები, ისეთი პრორუსული ძალები, როგორიცაა და დაასახელა მაგალითად ლევან ვასაძე, ლევან მამალაძე და ასე შემდეგ. ანუ ეს ჩავთვალოთ, გინდა დღეს მიხვედით ასეთ გადაწყვეტილებამდე, რომ ეს უნდა ჩათვალოს საზოგადოებამ ერთი გოგი თოფაძის გამოსვლად, თუ ეს უნდა ჩავთვალოთ იმად, რა შეფასებაც მისცა დავით ბერძენიშვილმა. ევროატლანტიკური კურსის წინააღმდეგ გილაშქრებს თქვენივე კოალიციის ერთ-ერთი სუბიექტი. როგორ მივიღო დღევანდელი მონაცემები თქვენ? ერთ-ერთი სუბიექტი არა, სუბიექტი არის პარტია. ეს რაც გააკეთა გოგი თოფაძემ, დიახ, მან გაილაშქრა კოალიციის წინააღმდეგ ერთმა კაცმა. ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს რწმუნება, რომ მთელი პარტია და მთელი ფრაქცია მიყვება ამ საქმეში. ეს მისი შეცდომა თუ მისი დანაშაულია, ის რა ახლა ორკესტრირებულია და ნინო ბურჯანაძესთან და ვასაძესთან შეხმათბილებული რო არის და პატრიოტებს ალიანსთან და ასე შემდეგ, ეს ახლა დიდი პრობლემა არ არის, აგერ სადღობელაშვილიც გამოჩნდა და იმანაც მხარი აუბა. თინათინ ხიდაშელის წინააღმდეგ ბრძოლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ იყო აბსოლუტურად დაკავშირებული არჩევნებთან, დაკავშირებული არის საქართველოს გადაწყვეტილებასთან დაუახლოვდეს ნატოს. მეც რაღაც ვერ დავინახე ჩემი დანაშაული, გარდა იმისა, რომ ხელმძღვანელობ ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტს. სხვა დანაშაული მე არც მის წინაშე საპნის ქარხანაში მე არ მუშაობდი, რომ მისთვის რამე მომეპარა და ახლა ვერ გავიგეთ ისე. ძირითადად დიახ, მე ვფიქრობ, რომ ეს არის პროდუსული ძალები და ესე კოორდინირებულები არიან, ერთ კაბინეტში იკრიბებიან, ურეკავენ თუ არ ურეკავენ, ეგ ჩემი პრობლემა არ არის. ესაა სახელმწიფო უშიშროების პრობლემა. გაარკვიონ ბატონ გოგის ეს ყველაფერი, ეს იზმრება თუ ვინმე კარნახობს, თუ უბრალოდ გაბოროტებულია რაღაცა, ვერ გეთქვით მართალიგითად. ჩემთვის გამოცანა არის, რატო იბძვის ეს კაცი საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ. რატო დაგვიხატა კოშმარად, რომ ნატო რო შემოვიდეს საქართველოში, თურმე დავიღუპებით სუყველა და ასევე. ბატონო ლევან, ცნობილია ჩემი დამოკიდებულება თქვენს მიმართ, თქვენ რჩები დღემდე ერთადერთ რესპონდენტად, ვისთანაც მე რატომღაც მიჭირს ხოლმე კრიტიკული შეკითხვების დასმა, მაგრამ აი ამ ჩემი დამოკიდებულების მიუხედავად ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვათ. ვრცელდება ინფორმაცია, რომ რესპუბლიკელები ითხოვენ უკვე
ხოე მიდის რესპუბლიკელების მხრიდან ულტიმატუმის წამოყენება, ითხოვენ სავარაუდოდ 4 მაჟორიტარს თბილისში, ითხოვენ მინიმუმ 10 კაც საარჩევნო სიაში და რეალურად გოგი თოფაძე თავისი განცხადებებით გამოუშვეს ესე ღია ეთერში სალაპარაკოდ სწორედ იმ ადამიანებმა, ვისთანაც მიდის რესპუბლიკელების მხრიდან ვაჭრობა, რომ მისცენ საარჩევნო სიაში 4 მაჟორიტარი და მინიმუმ 10 ადგილი და რომ რეალურად საარჩევნო სიის გამო არის ეს ბრძოლა და გოგი თოფაძე სულაც არ არის მარტო და დამოუკიდებელი კოალიციის მართველებისგან. რა სიტყვით ამაზე? ამაზე პასუხი გასცა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, რომელმაც თქვა, რომ გოგი თოფაძემ მიაყენა ზიანი კოალიციას. ასე რომ ეგ საუბრები, რომ სიაზეა ლაპარაკი და სხვა, ბატონ გოგისაც ჰქონდა, რომ სადაც ბერძენიშვილი იქნება, იქ ჩაუდგებიო, მეო და არ ვაპირებ ჩვენ მაგასთან ასეთ დაპირისპირებას, მაგრამ ისე თუ გონია, რომ არჩევნებს მომიგებს, მაინდამაინც ბოლომდე დარწმუნებული ნუ იქნება ასეთ რამეში. დიახ, შეუძლია გინდა პატრიოტთა ალიანსთან, გინდა დამოუკიდებლად იყაროს კენჭი, სადაც უნდა. მე მის ადგილს ვერ ხედავ პოლიტიკაში, საერთოდ პირადად მე ლევან ბერძენიშვილია. დანარჩენს გადაწყვეტს კოალიციის და რომ მოხდეს, რომ გოგი თოფაძე მაინც აღმოჩნდეს სიაში, თქვენ დარჩებით კოალიციის საარჩევნო სიაში. ეს საკითხი არ არის რელევანტური. რატომ არ არის რელევანტური? პიროვნულად გოგი თოფაძე, იმიტომ რომ მე არ წვეთ ამას, წვეთ პოლიტიკური საბჭო იქ უნდა დაუსვათ ეს კითხვა. მე ვფიქრობ, რომ გოგითო, მე ჩემი სიტყვა გითხარით, გოგითო ფაქტს ადგილი არათუ ჩვენ საარჩევნო სიაში, არამედ პოლიტიკაში არ არის, ჩემი აზრით, პირადად ლევან ბერძენიშვილის აზრით, გოგითო ფაქტზე is over, დამთავრდა. ერთხელ ვანო მერაბიშვილზე ვიცინასერმეთყველე დამთავრდა მეთქი, ახლა ამაზეც ვიცინასერმეთყველებ, არაფერს არ წავაგებ გარწმუნებით. მადლობა ბატონო ლევან, წარმატებას გისურვებთ, მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ეს იყო ლევან ბერძენიშვილი, რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი.